გაინტერესებს, რას ყიდულობენ მდიდარი ადამიანები? მე ვარ ლევან ლაბარტყავა, კომპანია ლეალტორის დამფუძნებელი. ალბათ შესწრები ხარ ისეთ სიტუაციას, როდესაც შენზე 100ჯერ უფრო მდიდარი ადამიანი შენზე ძველ მოდელ iPhone-ს ხმარობს. ან უფასო პარკინგზე აყენებს ავტომობილს და ფეხით მიდის დანიშნულების ადგილამდე. მდიდარმა ადამიანებმა ყველაზე კარგად იციან, რაში უნდა გადაიხადონ ფული და რაზე გააკეთონ ეკონომია. ისინი ფულს აბანდებენ იმ ნივთებში, რომლებზეც მოთხოვნა აჭარბებს მიწოდებას. ასეთი ნივთებია მაგალითად უძრავი ქონება, საკოლექციო მაჯის საათები, ცნობილი მხატვრების ტილოები და სხვა მსგავსი იშვიათი ნივთები. ისინი არ ხარჯავენ ბევრ ფულს ფუფუნების საგნებზე, სერიული წარმოების ავტომობილებზე და ბრენდულ ტანისამოსზე. მდიდარი ადამიანი გარდა საკუთარი სიამოვნებისა, ყოველთვის ფიქრობს საინვესტიციო შესაძლებლობებზე. ამიტომ ყოველთვის დაფიქრდი ღირებული შენაძენის გაკეთებამდე, რა მოუვა მის ფასს წლების შემდეგ. სხვა საინტერესო რჩევებისთვის კი გამოიწერე ლეალტორის გვერდი.